69 წლის სოფიო დავითაშვილი ყოველთვიური სახელმწიფო დახმარების აღდგენას ითხოვს. მარტოხელა მოხუცი მის მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობაზე საუბრობს და სოციალური დახმარების შეწყვეტას უსამართლოდ მიიჩნევს. მისთვის მცირე შემოსავლის წყაროა სავაჭრო ჯიხური, თუმცა სალარო აპარატის არარსებობის გამო დაკისრებულმა 1000 ლარიანმა ჯარიმამ კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში ჩააგდო. Gorshi kombinatis dasakhlebashi mtskhovrebis 70 tslis martokhela mokhutsi dakhmarebas itkhos. Ambobs rom mas sotsialuri shemtseoba moxsnes, tumtsa amis mizezi aritsis. Albat mizezi yashvilo jikhuri maks. Da magarna sheminakhos mag jikhurma. Dgheshi ro orlasa vaqrob, magarna sheminakhos. Tsamlis pulis egari chemi isa tskhovrebelitsa saarsebuts qolapi. Sotsialuri dakhmarebas ari? Ara. პენსიის იმედად დარჩენილი ქალი ცდილობს დამატებითი შემოსავალი ვაჭრობით იშოვოს და ამ ჯიხურში მინიმალური რაოდენობის პროდუქციას ყიდის. თუმცა იმის გამო, რომ ის გაყიდულ პროდუქციაზე სალარო აპარატის არარსებობის გამო ჩექს ვერ გასცემს, 1000 ლარით დააჯარიმეს. გადაღამადე ინკასომადე შემოსავლებიდან. რატომ დაგაჯარიმეს? სალარო აპარატი რატო არ მიდგია? Რომ აქვს აი მაქსიმუმი რომ მე ჯიხურში მქონდეს 30 ლარი საქონელი. ისიც 1-3 დღე და მე 10-15 ლარამდე მაქვს ეგ რაღაც. ნუ 5 პურს ავიღებ, რაღაცას ავიღებ, გავყიდი 4 ბანკა მაწონს 5 ბანკასა რომ 20 თეთრი დამჩეს ბანკაზე რომ პური ვჭამო. მარტოხელა მოხუცი ითხოვს, რომ ჯარიმა მოუხსნან და სოციალური დახმარება დაუნიშნონ. წინააღმდეგ შემთხვევაში არ გამორიცხავს, რომ ეს შემოსავალიც დაკარგოს, რაც მის მძიმე ცხოვრებაზე კიდევ უფრო უარყოფითად აისახება. აიგ მინდა მარტო აიგ მომიხსნან ეგ ჯარიმები რომ მე შემეძლო ჩემი პენსია ავიღო 1-2 თვისა. წავიდე და ჩემ თავს მიუხედო 7 თბილისში. ჩავიდიან ექიმთან ანა გევეშინდო აი თავი სემტკივა რამის გამიშკდეს გულივერა მაგ კარგად. წავიდე კარგ ექიმთან კარგ პროფესორთან იქ ფული უნდა. 1-300 ლარი აღარ მომქონდეს რომ ჩემ თავს მიუხედო. გორის მერიაში და სოციალური მომსახურების სააგენტოში მოხუცი ქალის დახმარების მზაობას გამოთქვავენ. ისინი ამბობენ, რომ სოფიო დავითაშვილმა მათ განცხადებით უნდა მიმართოს. რაც შეეხება ქალაქ გორში მცხოვრები დავითაშვილის სოფიოს შესახებ, შემძლია გითხრათ, რომ ქალბატონი სოფიო 2019 წლის დეკემბერში იყო მოსული მოგმართა განაცხადით, გადამოწმდა ქალბატონი სოფიო, მიენიჭა სარეიტინგო ქულა 2020 წლის იანვარში. ქულიდან გამომდინარე ის სარგებლობს სოციალური დაუცველებისთვის განკუთვნილი სადაზღვეო პაკეტით, ასევე ელექტროენერგიის შეღავათით. ასევე ქალბატონი სოფიო 1 წლის მანძილზე 2020 წლის მაისიდან 2021 წლის ივნისამდე იღებდა COVID-19-ისთვის სოციალური დარიცხვები, იყო ასეთი, თვეში 70 ლარს. ეს პროგრამა დამთავრდა 2021 წლის ივნისის თვეში, შესაბამისად ამ თანხას ვეღარ იღებს, ხოლო მას უფლება აქვს განაცხადი დაწეროს განმეორებითი, გავგზავნით სოციალურ აგენტს და შემდეგ მიენიჭება ახალი სარეიტინგო ქულა, რომელიც განსაზღვრავს რა კატეგორიაში მოყვება, ანუ სოციალური დახმარების რა კატეგორიაში. მუნიციპალიტეტის მერის სოციალური და ჯანდაცვის სამსახურისთვის ცნობილი არის სოფიო დავითაშვილის პრობლემა. მერია თემა სამსახურმა რამოდენიმეჯერ აღმოუჩინა მას დახმარება, ეს იყო პროდუქტების დახმარება, სურსათ დახმარება. 4-ჯერ მოხდა ამ დახმარების გაცემა, ეს იყო პანდემიის პერიოდში, როდესაც იყო სატრანსპორტო შეზღუდვები, გადაადგილების შეზღუდვები და სხვადასხვა შეზღუდვების გამო. მიმართავს თუ არა უწყებებს დავითაშვილი დახმარების თხოვნით უცნობია. მას გადაადგილებასთან დაკავშირებით პრობლემები აქვს. არადა მოხუც დახმარება ესაჭიროება.